მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი. ბოტოქსიანი გადასაღებ მოედანზე. აბარა ხდება, მობილიზება გვაქვს გაკეთებული. ისა რა ქვია, ხო იცი, დღეს არის გადამწყვეტი დღე, მეგობრებო. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, ფილმის ბოლო კადრებს ვიღებთ. ამიტომ ძალიან გთხოვთ ყურადღებით. არცერთმა არ გამიფუჭოთ, იცოდეთ. გასაგებია ონისე ტექსტი იცი? ვიცი, ვიცი. იცოდეთ ტექსტი თუ რაღაცას გამიფუჭებ, რამე დეტალიც რო ამოვარდეს, გაგიშვებ აქედან. მოჩა, ეს არის ბოლო. კარგით, თაკოს ად არის? თაკოზე ინა. ხო. თაკო აქ არის. ყავა უშაქო კონელის უთხარი, უშაქო ყავა. კი ბატონო, თაკო აქ არის. ანი აქ არის, ონისი აქ არის, კი ბატონო, თინაც აქ არის. დავიწყოთ, თუ შეიძლება კამერაში ვიმუშაოთ რა, ჩართოთ ბატონ, ჩართოთ რა, ჩართოთ. დავიწყოთ. და ერთი წუთი, სტოპ, სტოპ. თინა სად არის, ხალხო? თინა სად არის? სად არის თინა, თინა? თინა სად არის? ფილმის გადაღება მაქვს, თავარი როლის შემსრულებელი გოგო. თინა სად ხარ? რომელი ხარ, კაცო შენ? თინა სად არის? თინა ვარ მე. აი ხო ჭკუიდან გადავა. თინა შენ ხო? მე დაწკი. თინა რახში შვილო. თინა ვარ, რომ ვიცანი? თინა ვინმე მცემა თუ რა ხშირს, რა ხდება აქ, რა მდგომარეობაა? არავინ არ მცემა, უბრალოდ ჰონორარი რაც ავიღე, გავიკეთე ბოტოქსი და ფილერები. ხო მოგწონთ? რას ლაპარაკობ თინა? ეხლა ჭკუიდან არ გადამიყვანო. დღეს ჩვენ გვაქვს გადაღება, მთავარი როლის შემსრულებელი ხარ. ღარიბი გოგოს და ღარიბი ბიჭის სიყვარულის ისტორია უნდა გადავიღოთ, ეს ამბავი და რა ხდება, რანაირად ხარ მოსული, გამაგებინე. თაკო რა ხდება? ჰონორარია, ჩამერიცხეო, სასტრაფო ოპერაცია მესაჭიროებაო და რომ მიქნა. სასტრაფო ოპერაცია დამჭირდა, იმიტომ რომ არ მომეწონა ეკრანზე ჩემი თავი და სასტრაფო იყო. რას ლაპარაკო გოგო? მე მთლიანი ჰონორალი ამას შოურიცხე? დაიჭი აქედან მომშორდი! დაიჭი დინა! გადი იქით, ყავა უშაქროთ კონდენის უკარი. გუთხარი უკვე. გადამიყვანეს, რა ქნა, რა გავაკეთო, რას გავხარ, რა უბედურებაა ეს, გამაგებინე, ერთი წუთით რა. გაწვიტეთ, თუ შეიძლება კამერა გაწეშეთ რა. არ უნდა ამდენი თქმა. გამაგებინე, რას გავხარ ერთი, რა ხჭირს, რა ხჭირს, რა მდგომარეობა, რა გაიკეთე ერთი, ჰა? როგორ შეიძლება, რომ აი ამ ვიზუალის გოგო ასე გადაჭიმული და ტუჩებ დასიებული იყოს ღარიბი გოგო? ჰა, ღარიბი გლეხის გოგო, გეკითხები? გეკითხები რანაირად? რო შემოვედი და თავის დაკვრით რომ მოგესალმე თინა, ვერ მიხვდირო სპონსორი მეგონე? ჰა? ვერ მიხვდირო ვიღაცაში შემეშალე, ასკარა სხვა იყავი ვიღაც? არა იცი. რა იცი, შუ რა არის? აი ხალბატონო, აი ესეა. მსახიობს და ხელოსანს წინასწარ არ უნდა გადაუხადო. გამოდი აქეთ ერთი. გადი იქით ყავათქო უთხარი. რა იცი, გამაგებინე თინა ერთი წუთით. მე მჭირდებოდა ფილმში სოფლიდან ჩამოსული გაუფუშკნავი კოკორივით ლამაზი გოგო, გლეხის გოგო, რომელსაც შეუყვარდება გლეხის ბიჭი და შენ ვირხარ ერთი, გამაგებინე. გაუფუშკნავი კი არა, ვიღაცა გადაფურჩკნული, გადაღვივებული, ტუჩებ დაბერილი და გადაჭიმული მოზანდარა ვიღაცა ქალი ხარ. თაკო, თაკო, გამაგებინე, რა უშველო ეხლა ამას, რომელი ბიჭი დაუყენო, რა არის ეს? მითხა მირთი, ქალბატონო, ცოტა ნერვებზე მოგო. გამაგებინე ერთი წუთით. გლეხის გოგოს როლი უნდა გეთამაშა. ანუ რომელ გლეხის გოგოს აქ შვილო? ფილში გადაჭიმული ტუჩები, მსახიობი უნდა იყოს ძალიან ბუნებრივი, ძალიან არტისტული, მას მიმიკა უნდა ეტყობოდეს. აი ონისე, აი არტისტი, აი ბუმბერაზე არტისტი. შეხედეთ როგორ სპეციალურად დაიკოჟრა ბავშვმა ხელები, სახეც როგორი ღარიბული, მიამიტური, რაღაცა თითქოს თითქოს მოშტეროიერი, სპეციალურად. ეს არის არტისტი. მე ასეთი ვარ ისედაც. აი როგორი თავმდაბალია. ვაი მე ქალბატონო ზეინავ, დავიწყოთ რა მალე, თორე დაგვიგვიანდება რა უკვე. კარგი, დავიწყოთ, რა დავიწყოთ? რა დავიწყოთ, გამაგებინეთ ერთი წუთით. რა არის ეს? ვისი მზე სულ ზირაა? ატმარტინა. ატმარტინა, კარგია. გადავედით, დავიწყეთ. თქვენ ნერვიულობა შეიძლება. ყველაფერს თუ თავი დავანებოთ, ერთი გამაგებინე, ბოლო სცენა როგორ გადავიღო? როგორ? რა პრობლემაა? რატო ვერ გადავიღებ? თომარა, ტირილის სცენა ქონდა თინა იქ შვილო და რანაირად უნდა იტირო მაგ ტუჩებით? აიო, ჩეულებრივად, ბუნებრივად ძაან. აჰ, ბუნებრივად. ავიტირეთ რა. ერთი წუთი და საერთოდ გახსოვს რაზე ტირობდი თინა? სცენარის მიხედვით, ანუ მე მოწყალებას ვთხოვდი ხალხს, ხო? ქუჩაში. და მე მაგ ტუჩებით როგორ უნდა სთხოვო მოწყალება ხალხს? აი მე ძალიან ჩეულებრივი ვარ. ესე იგი ჩემი ძალიან ჩეულებრივი ვარ. არ უნდა ამას ისე ნუ ნერვიულობ. შტერია, შენ ვარ გადაგერიც ხამას ჰონორარი. ესე კი არ იქნებოდა. კარგი, მოდი მოგცემ ერთ შანსს. თინა, აბა
პირილი სცენა გვაქვს, ნახე? გლეხის გოგო ხარ, შვილო. გლეხის გოგო ხარ, გაჭირებული და ხალხს დახმარებას თხო. მოდი დავიწყოთ პირილით, აბა, პირილით და მერე დახმარება, ნელ-ნელა შე. წარმოიდგინე. წარმოიდგინე, სადაც გიდაითვის ეს სივრცე. რა მოცანა გაქვს, რა მიზანი გაქვს, რა ქვეტექსტი გაქვს, აბა? პირილი. გადავიღეთ რა კამერით, მატო. გადაიღეთ. ემოცია მოუშვი. არა, არა, უფრო მეტი, უფრო მეტი ჯეროდეს. ხახ, დახმარებას თხოვე. ხახო, დამეხმარეთ. ხახო. ხახო. სტოპ! სტოპ! სტოპ, არ ვარ გას საშინელება. რატო? საშინელება, გამგიჟდები. თინა აქი ფეხზე. თინა რას ნიშნავს გამაგებინე? ხახო. ხალხო! ხალხო! რა თმინდა? ხალხო! გივედრებით დამეხმარეთ და არა ხალხო! გაგიძები, გადი იქ ვითხავაბო მიტანე, რამდენჯერ გითხარი უშაქრო. სტოპ! გააჩერეთ კამერები! გააჩერეთ კამერები! საშინელება, საშინელება, გამაგებინეთ ხალხო! არა უქნათ. გამაგებინეთ ერთი წუთით, რატო თამაშობს რუფოთელ გლეხ გოგოს ამერიკელი ნიკი მინაჟი? ხა? თუ ჩემ ვიზუალშია პრობლემა, მე მაქვს ერთი იდეა. ჩამიბარდა. რა იდეა? ჩამიბარდა. არა, არა, იდეა მაქვს ესეთი. სცენარი რო შევცვალოთ რაღაცნაირად. აბა რო შევცვალოთ. აი თქვათ მთავარი გმირი რო რამე კილოზე საუბრობდეს. ანუ კილოკავით რამე. რამე კილოკავით. კარგი, რა რაღაცა უნდა მოვიფიქროთ. რა კილოკავი მაგალითად? აი აქ დამიდექით და თქვენასაც მეტყვით, მე იმას გავაკეთებ. ღმერთო, ეს რა გამიგეთეს. კარგი, კილოკავზე გადავიდეთ. მაგალითად, მაგალითად ხალხო, დამეხმარებით გაჭირვებულს? აი მოდი ესეთი რაღაცა, ნახე? ხალხი მოძრაობს, შეიძლება გადიან და გამოდიან. ხო. ხალხო, დამეხმარებით გაჭირვებულს? აჰა. აბა მიდი? აბა მიდი. ხახო, დამეხმარებით გაჭირვებულს? არა, არა, ერთი წუთით რა. არა. ხახო. ხახო არა, ხახო, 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 მეძიცება. ხახო, ლუ, გამაგრო. ხახო, დამეხმარებით გაჭირვებულს? ხახო, დამეხმარებით გაჭირვებულს? სტოპ, სტოპ, გათიშეთ რა, გათიშეთ, გეხვეწები, შეიძლება დანით გამომჭრაყელი. ერთი იდეა მაქვს კიდე რა, ქალბატონო რეჟისორო, იმერელს ვაკეთებ ძალიან კარგად, აი ქუთაისელს კონკრეტულად და მე შემოდაიკო, მაგ ვიზუალით არ გააკეთოთ რა, თორე შეიძლება მოგთხოვონ. გეჩიმდი გეგეთი. გადიქით. გადი, ჩადოთ. შტერიეს. კარგი, ქუთაისელი. კი ბატონო, აბა მიდით, აქ თავა. ონისემ გავითამაშე. ონისე გავითამაშე თუ შეიძლება. ნახე როგორი ორგანულია, როგორი წამოდგომა აქვს. ბეშჩავის სახით, აი არტისტი. აბა მიდით. მატო, გავიდა თუ შეიძლება კამერაზე იმუშავეთ. რა ვახარ, ჩემო პრინცესა? შენზე გავიგე მაგისტრატურაზე ჩააბარავ და მართალია მაგისი? მაგი რაფერა? არა, არა, მეტი, მეტი ემოცია, აბა, მეტი ემოცია. მაგი რაფერა? არა, მეტი უფრო ორგანულად. მაგი რაფერა? იცი? უფრო მეტად, ჯეროდეს. მაგი რაფერა? კიდევ უფრო ჯეროდეს. კიდევ უფრო. მაგი რაფერა? იცი? სიმო, სტოპ. სტოპ. გათიშეთ, გეხვეწები ონისე, გაიყვანი აქედან, შვილო, გაიყვანე, თორე შეიძლება დავარ, ანუ რაღაცა უქნა. ჩამივარდა სენა. მე თქვენ ერულობა შეიძლება. ეხლა მომისმინე ერთი წუთით. არ ვიცი. ეხლა მომისმინეთ ერთი წუთით. ქალბატონო, ეხლა მიბრძანდი აქედან. მე მაქვს შემი თან მოყარეობა. მე ვარ ბუმბერაზი რეჟისორი, ასევე ყოფილი მსახიობი და მე თქვენ იმიჯურად არ გაგაფუჭებინებ ჩემ ავტორიტეტს. ასე რომ მიბრძანდი ეხლა საიდანაც მოხვედი, ჩაიჩუტე ეგ ტუჩები და ერთ კვირაში მოდი თქვენი ბუნებრივი იერსახე დამანახეთ. და ისა თაკო, მომისმინე ერთი ის ჰონორარი რაც დაგვრჩა, აი ამ ბუმბერაზ მსახიობს, აი ამ თავმდაბალ ადამიანს ჩამურიცხოთ. გასაგებია? არ უნდა მოვიშორო. მიბრძანდით ეხლა და ერთ კვირაში გელოდებით. აბა, მზად ხართ? დაიმი. გამარჯობა. თინა. დია. აი, არაჩვეულებრივი გოგო ხარ. მადლობა. დაუბრუნდით ხო ისე ვიერსახეს? აბა, ხალხო? ხალხო. ხალხო? ხალხო.
დინასო ოქრო ესარჯობ დაშვილო აბა მოემზადეთინა ბოლოს სცენები არის უნდა გადავიღოთ კარგი თაკოს ად არის თაკო თაკოზე ინა თაკო აქ ხარ მზად ხართ აბა თაკო აქ არის თინა აქ არის ონისი აქ არის დავიწყეთ აბა ყურადღებით რა თუ შეიძლება მაწო სტოპ ონისე სად არის თავად როგორ შეგსუბრებენ თავი გმირი ონისე დინ არის ეს გამაგებინე ონისე გაიმე გრაფკი სონისე ონისე რა დაგემართა გამაგებინე ერთი წუთი ის ჰონორარი რო ჩვენ რიცხოთ რა ჰონორალი ონისე სად არის შენი დაკოჟრილი ხელები ონისე ხროი არის კი ჩორე ის შენი დავიო იერსახე სად არის ონისე ის გამელოტებული თმა ის რა ჰონორალი ჩაურიცხე გოგო ხო ითხარი ჰონორალი ბოლომდე არ ჩაურიცხო მე ხო მითხარი თუ იმას ჩაურიცხე ვინ ითხრა ორი ვინ ითხრა რა თმინდა და ხოცავ ყველას გაეხრიეთ აქედან ფე ხო ხარ მიიღე 10% ქეშბექი ნებისმიერ გადახდაზე. ლიდერქარდი.